საქველმოქმედო ორგანიზაცია თენას და ახალგაზრდული ტელევიზია ჯენესის ორგანიზებით ქალაქ ბოჩში ჩატარდა უკვე დიდი მერვე კონკურს ფესტივალი დედაშვილობა. ფესტივალის ჩატარება იგეგმებოდა 3 მარტში, მაგრამ რუსეთ-უკრაინის ომის გამო ფესტივალი გადაიდო და გადმოიწია დღევანდელი დღესთვის. მინდა ხაზე გავუსვა იმას, რომ დედაშვილურ ურთიერთობაში დრო არ არსებობს. და ხანგრძლივი პანდემიის შემდეგ ფესტივალის ორგანიზატორებმა კიდევ ერთი ლამაზი დღე შეხატეს დედაშვილობის ისტორიას. ყველანაირ მოლოდის კი გადააჭარბა უკრაინელი ფეხმძიმე ქალბატონის მიერ შესრულებულმა გულიდან ამოსულმა ჰანგიმ. მე დავიბადე ქალაქ ბოჩში. 91 წელს მამამ წამოყვანა უკრაინაში. დღეს ჩვენ დავბრუნდით ჩემს ქალაქში, სადაც მე დავიბადე. და 16 მაისს გავაჩე შვილს მსამშობიაროში, სადაც მე გავჩნდა. Thank you.
ფესტივალ დედაშულობის თვიან ვერსიას იღებთ მალე. ახალგაზრდა ტელევიზია GNS-ის მთავარ კვერცხზე.